ვა. ეს ვიცია. არ ვიცი. ეს გოზინაყი, აი ეს გავხსნათ ახალ წელს. და ამათ ყველასია. ოკეი. ეს ფახლავებია? მაჩენე. ეს არის. ფახლავებია. ბონი ჩადი. თუთას. ეს გამომცხვარი. ეს. ამათ ამათ მანგო დე. ლამაზია. Oh my god. და ამათ ყველასია. ეს ყველასია კი. ოკეი. რატო შოკოლადი იცი და? ეს მარიამი ბებომ გამოატანა. ვაუ, მარია ნაისა. ნაისა? შოკოლადი მოიტანა მარია. ხო. გოგოშკებო, ეხლა იმას ხედით, დღეს 28-აა. დღეს არის 28 რიცხვი. ზუსტად ხარ. აუ, რა მაგარია. ახლა ესე მოვიდა ხალყო. აუ, რა სიმაგრეა, პროსტა. მეგო მიხარია, ღმერთო. დღეს უნდა დავიწყო გამოცხობა. უნდა გამოვაცხო ტორტის ბისკვიტი. ნაპოლეონის ფირფიტები. აი ესენი უნდა გამოვაცხო დღეს. ტოლმის კომბოსტო უნდა დავშალო. აი მე გავაკეთებ დღეს. რა სიტყვით. ყველაზე მშვიდობისა. ტრა ლა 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 ლა. მიწის თხეა ვიპოვე და შევტამე. ვაიმე აკაი როგორ მიყვარს მე. ნინი ანანონ მანუნო. აჰა. გავიკეთოთ გემრიელი კოფე. აი ეგ რომ მომაქდიდათ, არა და აქ ხმაურობს. დღეს არის ცხობის დღე. ვაცხოთ და ვაცხოთ, ვაცხოთ და ვაცხოთ, ვაცხოთ დღისით და ღამით. არა, ყავას არ ვწონი ჯერ მთან მთლიან შეფუთვას, ჯერ არ გავგიჟებულ ვარ. ნო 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 ნო. ლა პოლიცია. ახე რა კაია, ეს პატარა შეფუთვა სუეტება. ახალი გახსნილი ყავის სუნზე მარტო მე მეკეტება? მითხარით. მითხარი რომ სულში ყველა ჩირაღდანი ერთად აჩახჩახდა. ნა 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 მითხარი რომ შენ სულში მხოლოდ ერთი ქალი იყო. გადავაკეთე სიმღერა, ხო იცი? მითხარი რომ სულში ყველა ჩირაღდანი ერთად გადაიწვა, რომ რაღაცა ის გლამაზი ქალი შენს მკლავებზე იწვა. იწვა და სულ ნუ მეტყვის მაგას, რა თმი, რაში მაინტერესებს, ვინ სად იწვა. ნე. ქალებს მაგას ვერავინ გამოგვაპარებს, გენაცვალე ვინ სად იწვა. Так что. Тра-ла-ла-ла-ла-ла, ла-ла-ла-ла-ла-ла, ла-ла-ла-ла-ла-ла. მითხარი რომ სულში ყველა ჩირაღდანი ერთად აბრტყვიალდა. რატო არის სიმღერებში ყოველთვის რომ რაღაცა ისეთზე უნდა იმღერონ? რა ვიცი, აი როგორც ეგ ტექსტია და არა ესეთზე როგორც მე გადავაკეთე. სხვათა შორის ხელოვნური ინტელექტი ისე კარგად მღერის, რომ მალე ჩვენს უმეტეს ვაი მომღერლებს, რომელიც ვიღაცის ვიღაცა როა და იმიტომ რომ მომღერალი თორე სინამდვილეში ქეთი ეგიდუნაშვილზე უკეთესი მომღერალი რომ არაფრით არ არის, როცა თავი მოაქვს და ჩვენც პატივს ვცემთ, იმიტომ რომ თავი მოაქვს, იმიტომ რომ მისი ბაბუა ვიღაცა იყო. მღერლებს მალე ჯიბეში ჩაისვავს ხელოვნური ინტელექტი, ისე მღერის უკვე. ვცდები, ეგეთები მე მგონი უკვე ჩაისვა ჯიბეში. მითხარი რომ სულში ყველა ჩირაღდანი ერთად აბრტყიალდა. ნა. ვაიმე, ჩემი კატა! დედას უკოტუ! ეხლა ბონი ადგება. ბონი წევს, იცით ხალხო, რომ დგებით ხო ცივა დილას და არ უნდა ხომე ადგომო და სანამ ზაწოი თბილია წევს ხოლმე. ვაიმე როგორ, მაგრამ თუ გაიგო რომ მე ამას ვეფერები, ეგრევე ადგება. ღალატის ხმები თუ მოესმა. მოჩემთან. ნახეთ რომ სიგზე კატა, ნახეთ რომ ხელა კატა, მოიცა. სად გიხოცები აქ როტონდი? ჰა, მიდი. რა თვალიერებს ზემოთ? აქ როტონდი. მიდი. მიდი რა, ჰე. ოტიკო. მოთოგო შემიყვარდა. ღმერთო, როგორ შემიყვარდა. აუ, რა სიმღერების დილა მაქვს. დამბოდიალობ დუნიაზე. ვაი. ეს მოიტანეს გუშინ რუსთავიდან. თან მინდა, თან არ მემეტება კალორიები, იმიტომ რომ დიდად ეგ არ მიყვარს და ისიც მოიტანეს, რაც მიყვარს, ანუ ჩურჩხელა, გოზინაყით, მაგრამ რაღა ეგ ვჭამოთ, ხო? გოზინაყს შევჭამ და ჩურჩხელას, ისიც ნიგზით არის და გაზიპინებული ცომით გაზიპინებული შაქრიანი ცომით არ არის ის. ამათ უყვართ ძალიან. თოკოსაც, ისა ანდრიასაც უყვარს ძალიან. ხო და ვისაც უყვარს იმან შეჭამოს ქალბატონო ნინელი. აიმე, რა შემილია. ჩემ თავს რომ მე თვითონ ვუსვავ კითხვას და ვცემ პასუხს, ეგრეც უნდა იყოს. შენ თავს შენ უნდა დაუსვავ კითხვა და პასუხით შენ უნდა გასცე, მარა ეგ არის სწორი. იმიტომ რომ შენ რო იცი პასუხი სწორი, ისე არავინ არასდროს არ იცის. Так что 28 დეკემბერი. ესე იგი, ბავშვს აქვს გაკვეთილი რა ონლაინ და ესე იგი მგონი ყველა ამათ მასწავლებელს მე არანორმალური მგონი ვარ. ისე გავკივივარ ხოლმე. 28 დეკემბერი. მე სიმღერით ჩავიქროლებ რა. აჰა, გოზი. ნაყი, გოზი, აი კიდევ. მტკიცებულება. ნაყი, გოზი. ვაიმე. რხელა, ჩურჩხელა, რჩხელა, ჩურჩხელა, რჩხელა, ჩურჩხელა. ჯერ კიდე წინადან შემორჩენილია ეს პატაწინა. ჩურჩხელაური. რატო არ არის ჩურჩხელაური? მე ვიცხოვრებდი იქ. ან გოზინაყაური. იმე, შენ თუ ნორმალური იყო. ჩურჩხელა. რას ხარავ კატა? ჩემი გემრიელი დილა. ჩემი ყველაზე გემრიელი დილა წინა საახალწლოდ. არაფერი, ვხიხინებ და ვხუხუნებ და ვრუხრუხებ და თან მეცინება. და თან მაინტერესებს სხვებიც თუ ამჩნევენ ამას და ყველა ისეთი სერიოზულია, ყველა ისეთი სერიოზულია, რომ მგონი აუგნა, მიყარი აღარ იწელი. აი ეს არის კლასიკური ADHD და ამის მე ნახევარ საათში საწოლში გდიხარ და არაფრის თავი არ არა, ეხა მე ჩემი წამალი მაქვს და ისე კარგად ვარ სულ მთელი დღე. მოიც რომ ჯერ ყავა მინდა დავლიო და მე დავლიო ჩემი წამალი და აი ეს ჩემი წამალი სადაც მიდევს აქ დავდო სასწორზე, იმიტომ რომ სასწორზე რო იდევ არ დამავიწყდება. იმიტომ რომ ზოგჯერ როცა კაი ხასიათზე ვარ იმ დღეებში მავიწყდება ხოლმე და მე არ მინდა რომ დამავიწყდეს. ხვდებით? ხვდებით თუ ვერ ხვდებით? ეს რომ ხვდები. აი. მოკლედ სიხარულით მინდა გაცნობოთ ჩემო ძვირფასებო, ძალიან გამიცდიდი. ჩემი დიდი არხი, სადაც 58,000 გამომწერი მყავს, ეს პატარა არხს ვეძახოდი და ეს არხიც რო წამოეწია, ნუ აქ 30 მყავს, მაგრამ დავეწიეთ. არხი, რომელიც თავიდან გავაკეთე სულ პირველად, გადავწყვიტე ავამუშაო, გამოვაცოცხლო, იმიტომ რომ ძალიან მეცოდება ესე მიტოვებული რო არის. და მანდ იქნება ყველაფერი კალორიულ დეფიციტზე, ყველაფერი წონად შეკლებაზე, ფიზიკურ აქტივობაზე, ანუ ჯანსაღ ერთადერთ გზაზე, ერთადერთ ყველაზე ჯანსაღ და სწორ გზაზე წონაში კლებისა და პლუს იქნება მანდ გახდომის ფსიქოლოგია, პლუს მანდ იქნება კვებით აშლილობებზე. ნინი კვირიკე ქვია არხს. ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ და ვისაც არ გაქვთ გამოწერი, გამოჭერთ, იმიტომ რომ სასწაული ინფორმაციები გელოდებათ და დღეს გამოქვეყნდება როგორ ვჭამოთ ყველაფერი ახალი წლის სუფრაზე და არ მოვიმატოთ წონაში. აი შეიძლება უკვე გამოქვეყნდა, მაგრამ მე ამას ვიღებ. ვაკეთებ და ვდებ. მე თოკია. თქვენ თუ დაიწყეთ ახალი წლისთვის რაღაცების მზადება. 31-ში საცივი შენელდება. ოლივიე მომზადდება. ტოლმა უკვე მოიხარშება. ტოლმა ვფიქრობ 30-ში გავაკეთო. მე სიტყვით. ამას აკლია შერხალი, მაგრამ ესენი ტკბილია. ასე რომ დღეიდან ვიწყებთ. ვინც მარხვაზე ხართ? თევზი, ალბათ, ხო? ბაჟე. ესენი სამარხო ნამცხვები, ფხალეული ნიგზიანები. აი ამ იყავი დაუსიგნალე. თან ვერ ხედავ ესე იგი და ისე საყველა გაიწია. მე დაუსიგნალა. ხალხო, ვინ მიაკეთებთ ხალადეთ სახალ წელს? ადრე ხო ყველა აკეთებდა ახალად რა? გოჭი პლიუს და რავი. მე არა. ესენი არავინ არ ჭამენ. ერთხელ გავაკეთე რა. ადამიანი კაცი. ადამიანი კატა? ლუჯი კაბა. ლუჯი კაბა, რა? ლუჯი ჩოტე. აა. პინკ-პანტი. გასაგებია. ლამაზია. პატარა კატა. დავტკდი. ნიგზიანებით, მიწის თხილიანებით და ყავით. საუკეთესო დასაწყისია ჩემთვის. ხო და ასე.